ბათუმის საქალაქო სასამართლომ უკანონო და დისკრიმინაციულად მიიჩნია ბათუმის მერიის მიერ გაცემული სამართლებრივი აქტები, რომლის მიხედვითაც მუსლიმთემ საკუთარი ფინანსებით შეძენილ მიწის ნაკვეთზე უარი უთხრეს ახალი მეჩეთის აშენებაზე. სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ბათუმის ახალი მეჩეთის მშენებლობის ფონდის არჩევლი. კონკრეტულად კი სასამართლომ არ დააკმაყოფილა მოსარჩელეთა მოთხოვნა, რომელიც გულისხმობდა მერიისათვის მშენებლობის ნებართვის გაცემის დავალდებულებას. ბათუმის მერმა ლაშა კომახიძემ აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელს უთხრა, რომ დისკრიმინაციის ნაწილში გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩურებენ, სხვა პუნქტებთან მიმართებაში კი ჯერ სამოტივაციო ნაწილს შეისწავლიან და შემდეგ იმსჯელებენ. მუსლიმი თემი ბათუმის მერიის წინააღმდეგ 2017 წლიდან დაობს. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ თამთა მიქელაძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტს გავესაუბრებით. თამთა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით, კარგად მესმის თქვენი ხმა, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, თამთა, თქვენ იცავთ აღნიშნული თემის უფლებებს და საუბარი უნდა დავიწყოთ აღნიშნულ საკითხზე. ბუნებრივია, როგორც მარიამმა თქვა, უკვე ორი წელია მუსლიმი თემი დაობს იმის დასამტკიცებლად, რომ საკუთარი სახსრებით შეძენილ მიწაზე მეჩეთის აშენების უარის თქმა მერიის მხრიდან დაუსაბუთებელი და აწ უკვე დისკრიმინაციული იყო. სწორედ დღეს გამოაცხადა საქალაქო სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილება. პირველ რიგში საუბარი უნდა დავიწყოთ ამ გადაწყვეტილებით და თქვენი შეფასებით, რამდენად ელოდით ამ გადაწყვეტილებას და რა დაფიქსირდა ამ გადაწყვეტილებით, რა გაიგო საზოგადოება? დიახ, პირველ რიგში მე მინდა ეს გადაწყვეტილება მიულოცო ქართულ მუსლიმ თემს, რომელიც უკვე რამდენიმე წელია აყენებს ხელისუფლების წინაშე ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხს და მათ ისტორიულად მნიშვნელოვანი თვითორგანიზება და ამ უფლებებისთვის და ღირსებისთვის ბრძოლის ძალიან საინტერესო მოძრაობის გამოცდილება შექმნეს და მნიშვნელოვანია, რომ მათი კრიტიკა და უკმაყოფილება დღეს უკვე სამართლებრივად გაიზიარა და სამართლომ მანამდე, მათ შორის ჩვენ საქმეში ქონდა წარდგენილი სახალხო დამცველის რეკომენდაცია ამ საქმეზე, რომელიც ასევე დისკრიმინაციულად და თვით უკანონოდ და დაუსაბუთებლად მიიჩნევდა ბათუმის მერიის უარს პირველი სტადიის მშენებლობის ნებართვის პირველ სტადიაზე თანხმობის გაცემისთვის. ჩვენთვის პრინციპში ისეთი პოზიტიური და გასახარი იყო ეს გადაწყვეტილება. გარკვეული სკეპტიციზმი ჰქონდა დისკრიმინაციის ფაქტის აღიარებასთან დაკავშირებით, სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ სასამართლოები საკმარისი ცოდნა და სენსიტიურობა ამ ტიპის გადაწყვეტილებების მიმართ არ აქვს, თუმცა მიხარია, რომ ბათუმის საქალაქო სასამართლომ სწორედ დაინახა ის არგუმენტები, რომელიც ჩვენ ჰქონდა, გაიზიარა და ამ ნაწილში ჩვენი მოთხოვნა დააკმაყოფილა. ეს გადაწყვეტილება, გარდა იმისა, რომ აჩვენებს თავად მერიის მხრიდან მთელი ამდენი დროის განმავლობაში, მთელი ამ ხნის განმავლობაში დაუსაბუთებელ გადაწყვეტილებებს, ის ამავდროულად აჩვენებს სწორედ დისკრიმინაციის ფაქტის აღიარების გამო რელიგიის თავისუფლების სფეროში სახელმწიფოს დისკრიმინაციულ პოლიტიკას. და უნდა ითქვას, რომ პრინციპში ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი უკვე რამდენიმე წელია კრიტიკულად ხვდება ყველა ადგილობრივ საერთაშორისო ანგარიში და მას ეს ევროპის პრობლემურ საკითხს უთითებენ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები. თამთა, დადგენილება სულ უნდა აღნიშნოთ, რომ სამი ნაწილისგან შედგება. ერთ-ერთი სწორედ შეეხება დისკრიმინაციის აღიარებას და ასევე ერთ-ერთი მესამე მოთხოვნა, რაც არის ეს სასამართლომ სარჩელის მოთხოვნა, რაც გულისხმობდა მერიისთვის მშენებლობის ნებართვის გაცემის დავალდებულებას, არ დააკმაყოფილა. როგორც მოსამართლემ აღნიშნა, ეს არის ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის დისკრეციული უფლებამოსილება. აი, ეს ნაწილიც რომ განმარტოთ და თქვენი მოლოდინი ნები რო გითხრათ, ასევე ამ ნაწილთან დაკავშირებით რას ელოდით და როგორ განვითარდა მოვლენები? სწორედ იმის გამო, რომ ამ საქმეში ჩვენ დისკრიმინაციას ვამტკიცებით, რაც ასე საბოლოოდ სასამართლომ გაიზიარა კიდეც, ჩვენ ვამბობდით, რომ ამ შემთხვევაში სასამართლოს, რადგან ადმინისტრაციულმა ორგანომ ბათუმის მერი ამ დისკრიმინაცია დაუშვა, მაშინ აქ დისკრეცია, სხვანაირი გადაწყვეტილება როგორ შეუძლია მას მიიღოს, უკვე აღარ დგას დისკრეციის საკითხი და შესაბამისად უფლებამოსილი იყო სასამართლო პირდაპირ დაევალდებულებინა ბათუმის მერია, რომ პირველი ეტაპისთვის ნებართვა გაეცა.
მაგრამ ჩვენ ეს მსჯელობა სასამართლომ არ გაიზიარა, ჩვენ არ ვიცით დასაბუთება და არგუმენტები როგორი ამ კუთხით. თუმცა პრინციპში ეს გადაწყვეტილება 2003 ძირითადი არგუმენტაციის ხაზი და მოთხოვნა ქონდა ჩვენ და პრინციპში ძირითადი ნაწილი პირველ და მეორე ნაწილში მათ გაიზიარეს. ჩვენ დღეს ნახე ბათუმის მერის განცხადება იმის თაობაზე, რომ ის დისკრიმინაციას არ აღიარებს. პრობლემურია ხო, რვაში როდესაც სახალხო დამცველი სასამართლო რამდენიმე წლიანი საქმის განხილვის შემდეგ ამას ასაბუთებს და აჩვენებს, ჩემთვის გაუგებარია თუ რა ლეგიტიმურ არგუმენტებს ან საფუძველს შეიძლება ეყრდნობოდეს ბათუმის მერის ეს განცხადება, მაგრამ სავარაუდოდ ამის უკან საქმის და პროცესის გაჭიანურების ინტერესი უფრო დგას და პრინციპში გაჭიანურების ეს მიდგომა მერის პოზიციებში მუდმივად ჩანდა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ისინი მუდმივად საუბრობდნენ მორიგების დათყოფნაზე, პოლიტიკურ ნებაზე, თუმცა ყოველთვის, როდესაც ჩვენ მოლაპარაკებების მაგიდასთან ხდებოდით, მათი რეალური სამართლიანი, ასე ვთქვათ, პირობები და შემოთავაზებები მერის მხრიდან არისმოდა და ყოველთვის ჰქონდა ეს განცდა, რომ რაღაც ხელოვნური პროცესი იყო, რომელიც ერთის მხრივ თითქოს და ილუზიას აჩენდა, პოლიტიკურ ილუზიას, ალბათ იგივე ვთქვათ, მუსლიმი თემისთვის, რომ ისინი რაღაცა ტიპის შემხვედრი პოზიციებში არიან, მაგრამ რეალურად მას შედეგი არ მოჰყვა. დიახ, როგორც თქვენ თქვით, ლაშა კომახიძე მაგნიშნა, რომ გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩივრებდა დისკრიმინაციის ნაწილში, თუმცა რაც ახსნათ, ესეც საინტერესოა, ბოლო პერიოდის ბოლო სამთოში რამდენჯერმე გადაიდოს ხდომები და მოტივი იყო ის, რომ შესაძლებელი იყო ვთქვათ მოლაპარაკება და სწორედ კიდევ უფრო ვსვათ, რომ მოგვიყვეთ, როგორ მიმდინარეობდა ან თუ მიმდინარეობდა მოლაპარაკების რეჟიმი და რეალურად რამდენად ემსახურებოდა ეს მორიგების დადგომის ფაქტს, თუ ეს უბრალოდ როგორც თქვენ თვით მხოლოდ მხოლოდ იმისთვის კეთდებოდა, რომ ილუზია ყოფილიყო და ფაქტი, ესე ვთქვათ, გაჭიანურებულიყო ეს პროცესი და უფრო გრძელვადებში გაწელილიყო. ისეთ მე ალბათ როცა მოლაპარაკებებზე მსჯელად პირველ რიგში ხაზს გავუსვამ თავად კომუნიკაციის კულტურას და ეთიკას, რომელიც აი შეხვედრებზე ჩანდა. რაღაცნაირად მერის პოზიცია ყოველთვის იყო ძალიან ხისტი და კონკრეტული და ვთქვათ ამ ურთიერთობაში რაც ახლახან განცდა მქონდა, რომ ცოტა პატივისცემის დამოკიდებულებაც კი იყო პრობლემური თავად მერის მხრიდან. მათი პირობა იყო, რომ ეს მშენებლობის ნებართვა გაიცემოდა მხოლოდ იმ შემთხვევებში, ეს პოზიციები ცოტა იცვლებოდა, მაგრამ არსებითად ერთი და იგივე იყო. თავიდან იყო ლაპარაკი მიწისნაკვეთის სამუშტო სამართველოსთვის გადაცემის პირობაზე საკუთრებაში, შემდგომში იყო მშელობა იმაზე, რომ ისინი ნებართვას მხოლოდ მაშინ გასცემდნენ, თუ ამ მიწაზე ამავე მოთხოვნით სწორედ სამუშტო სამართველო მიმართავდა მერიას. სხვადასხვა ჩვენი ერთ-ერთი არგუმენტი დისკრიმინაციის გაერთიანების საფუძველზე, დისკრიმინაციის არგუმენტიც იყო გარდა რელიგიური დისკრიმინაციისა, რომ ისინი ამავე მიწისნაკვეთზე ხო აძლევდნენ თანხმობას ნებართვაზე სამუშტო სამართლოს, მაგრამ სხვა ორგანიზაციას არ აძლევდნენ. ამიტომ ამას ხადი არ დათანხმდა ეს თვითორგანიზებული ჯგუფი ფონდი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ გარკვეული კმაყოფილება სამუშტო სამართველოზე სახელმწიფოს კონტროლზე ორიენტირებული პოლიტიკის მიმართ არსებობს თემში და პრინციპში ის, რომ მუსლიმან თემა ალტერნატიული და პარალელური პროცესი დაიწყო ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის მოთხოვნით, ეს სწორედ ამავდროულად იყო რეაქცია სწორედ კონტროლზე ორიენტირებული სახელმწიფო პოლიტიკისა. ბუნებრივია, ჩვენ პატივს და სამუშტო სამართლოში მომუშავე ადამიანებს მათ ძალისხმევას, თუმცა მეორე მხრივ ფაქტია ისიც, რომ თავის დროზე სამუშტო სამართლო სწორედ სახელმწიფოს ინტერვენციით დაფუძნდა 2011 წელს, მუფტების დანიშნვის და გათავისუფლების საკითხშიც სახელმწიფო ჩარევები არის ძალიან მაღალი, სხვა შორის ბოლოს გამოქვეყნებულ ანგარიშიც უთითებს ამაზე ჩაოთა კომიტეტს, რომელიც ეროვნულ ცენტრთა დაცვის ჩარჩო კონვენციის საფუძველზე არსებობს. ამდენად ხო აი ეს სწორედ სახელმწიფო პოლიტიკის გამო თავად რელიგიურ თემებში რაღაცა ტიპის დადებულობები იქნება, ხო? მე გარიტყურე ხა ამას რაც კონფლიქტის სახე აქვს, მაგრამ გარკვეულწილად ეს ვთქვათ იგივე დაყოფა სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციების შექმნას, არალელური თვითორგანიზების გამოცდილებებს ქმნის.
ამიტომ ამაზე არ დათანხმდნენ, იმიტომ რომ ისევ სახელმწიფო კონტროლის გამო არსებობდა რისკი და შიში, რომ ამ პირობებში პროცესი შეიძლებოდა ისევ გაჭიანურებულიყო, თუმცა ფონდი მუდმივად აფიქსირებდა მის ღიაობას სამხედრო სამმართველოს ჩართვის და მისი მხარდაჭერის მიღების, ნამდვილად ეს არ არის რაღაცა კონფლიქტური მიმართება ამ ორ ჯგუფს შორის და სხვა შორის უნდა ჩანდეს, რომ მთელი ეს კონტექსტი რელიგიური პოლიტიკის სახელმწიფოს იყო და რამდენ მთლიანად იყო იგნორირებული მერის მხრიდან და ისიც კი არ ჩანდა, რომ თქვათ იგივე კრიტიკა, რომელიც მაგალითად ამ კუთხით არსებობს, მას დანახული აქვს და რაღაც მუდმივად თითქოს წარმოაჩენდა რა თქვა თქვენ შორის დაპირისპირება და რომელი ჯგუფები არიან, მე არ ვიცი. ახო, მაშინ როდესაც ძალიან კარგად იცის სახელმწიფომ ის ზიანი და ის გაუმართლებელი მიდგომა, რომელიც რელიგიურ ორგანიზაციებთან დაკავშირებით მათ აქვს და ეს კონტროლი განსაკუთრებულად თვალხილულია სწორედ მუსლიმურ ორგანიზაციებთან დაკავშირებით. თამთა ის უბრალოდ აღნიშნეთ სახელმწიფოს პოლიტიკა რელიგიისადმი, შეიძლება ასე ვთქვათ და ასევე აღნიშნეთ ის ფაქტიც, რომ ეს პროცესები იყო დროში გაჭიანურებული და საზოგადოებაზეც შეიძლება ითქვას ეს ორწლიანი პროცესი აისახებოდა და იგივე სოციალურ ქსელებში თუ სხვადასხვა სივრცეებში იყო აზრთა სხვადასხვაობა, უნდა აშენებულიყო ახალი მეჩეთი თუ არ უნდა აშენებულიყო. აი, რო გვითხრათ როგორ აისახებოდა კონკრეტულად ეს პროცესები საზოგადოებაზე და გარკვეული აზრის ჩამოყალიბებაზე და შეთანხმებაზე. ეცით ძალიან ხშირად მათ შორის სხვადასხვა პოლიტიკურ პლატფორმებზე საუბრობენ იმაზე, რომ ეცით ეს სენსიტიური საკითხია, რომ თითქოს აქ საზოგადოებრივი აზრი სხვადასხვა გვარია მეჩეთთან დაკავშირებით. ბუნებრივია, რომ სხვადასხვა გვარი არის ალბათ, თუმცა უნდა ის ითქვას, რომ აჭარაში ადგილობრივ საზოგადოებაში ისლამის მიმართ მიმღებლობა ძალიან მაღალია და პრინციპში ქრისტიანები და მუსლიმები აჭარაში ერთად ცხოვრობენ, ათესავები არიან და ძალიან ორგანულია, ხო, თქვათ ისლამი აჭარისთვის და ქრისტიანების და მუსლიმების ურთიერთობა. პრინციპში ჩვენ ვერ ნახეთ ბათუმის მეჩეთის საწინააღმდეგოდ რაიმე ავთენტური ადგილობრივი სოციალური წინააღმდეგობა, თუ არ ჩავთვლით გარკვეულ კონსერვატიულ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებიც ხელოვნურად ცდილობდნენ საზოგადოებრივ მობილიზებას ამ საკითხის გარშემო და განსაკუთრებულად წინა საარჩევნო პერიოდში მის აწევას. ამდენად პირველი, რაც მინდა ვთქვა, აჭარაში ესეთი აშკარა წინააღმდეგობა, თვითონ სოციალური წინააღმდეგობა ამ საკითხის მიმართ არჩევს, მით უმეტეს რომ ძალიან თვალსაჩინო იყო პრობლემა სალოცავი სივრცის, ხო? ამ შემთხვევაში ის იყო აბსოლუტურად საჭიროებიდან ამოზრდილი, აშკარა საჭიროებიდან ამოზრდილი მოთხოვნა და წუხილი მუსლიმი თემის. ამიტომ ვერავინ ვერ უგულებელ ყოფდა აი ამ აშკარაობას, ხო? საჭირო. თამთა, შეჯამებისკენ და წავიდეთ სამწუხაროდ, ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი. აი, როგორც თქვით, ბათუმის მერმა ლაშაკომახიძემ აღნიშნა, რომ დისკრიმინაციის ნაწილში გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩირებენ. სხვა პუნქტებთან მიმართებაშიც კი ჯერ სამოტივაციო ნაწილს შეისწავლენ და შემდეგ იმჯერებენ, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მთავარია, დაიშვა კითხვა მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით, რა იქნება თქვენი სამომავლო გეგმები, როგორც სამწუხაროდ უფლებადამცველის მუსლიმთა თემის. ისეთ წეღანას თქვი, რომ პრინციპში ეს სტრატეგია, თუ ამ სტრატეგიას აირჩევს ბათუმის მერია, ეს იქნება აშკარა მცდელობა გაჭიანურების პროცესის, იმიტომ რომ გითხარით, რომ თქვა სასამართლო, ეხლა უკვე სასამართლო სახალხო დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციების სწორედ დისკრიმინაციური მიდგომაზე და ასეთი ნიშნების არსებობაზე წერდნენ. ამიტომ პრინციპში გაუგებარია, ხო, ეს არაღიარების თქვა ეს მიდგომა, რომელიც მერიას აქვს, მაგრამ ცხადია, რომ ჩვენი ცხადი იყო, ისინი გაჭიანურების სტრატეგიას ირჩევდნენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სოციალურადაც და პოლიტიკურადაც სინამდვილეში მთავრობას და მათ შორის ადგილობრივ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ მაშინ, როდესაც მისი საზოგადოების, ხო, მისი სოციალური ჯგუფის ძალიან დიდი ნაწილი მუსლიმია, ბათუმში იქნება, აჭარაში თუ ზოგადად საქართველოში, და თქვენ ისეთ რომ ისლამური თემი მეორე ყველაზე დიდი რელიგიური თემია, მას უნდა ესმოდეს, რომ ესეთი კონფრონტაციული მიდგომა, ხო, და მუდმივად არაღიარების, მათი უფლებების იგნორირების სტრატეგია არ ამართლებს და პირიქით, ჩვენ თუ გვინდა უფრო დემოკრატიული, თანასწორი, ინკლუზიური საზოგადოების განვითარება, სახელმწიფოს მშენებლობა, მაშინ ეს სწორედ ისეთი პოლიტიკის
პატარებით უნდა მოხერხდეს და როცა მათ შორის რელიგიური უმცირესობების ინტერესები, უფლებები მაღალი ხარისხით არის აღიარებული და დაცული. ამიტომ მათ შორის როცა ასეთი ტიპის განცხადებებს ხელაღებით აკეთებს დღეს ბათუმის მერი, მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ საკუთარ თავს უნდა დაუსვას შეკითხვა თუ ვინ არის მისი ელექტორატი, რა სამართლებრივ კონსტიტუციურ და პოლიტიკურ სისტემაში არსებობს და რატო მნიშვნელოვანი, თქვა იგივე თანასწორობის პრინციპების დაცვა. და მათ შორის არის უსამართლობის შეგრძნება, რომელიც დაგროვდა ამდენი ხანი, ხო, აი ამ რაც უგულებელ ყოფით, თქვა არაეფექტურობით, არაღიარებით, ხო, ეს ამას ძალიან უნდა უფრთხოდნენ პოლიტიკური ელიტები, ხო, აი ამ უსამართლობის და იმედგაცრუების დაგროვებას, რომელიც ზოგიერთ სოციალურ ჯგუფში გროვდება ხოლმე. ამიტომ არც ერთი თვალსაზრისით, აი ესეთი ხელაღებით, უფლებების და თანასწორობის იდეის იგნორირებით პოზიციების დაკავება ბათუმის მერიის მხრიდან სწორი არ არის. მით უმეტეს, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ეს საკითხი მისი მათ შორის პოლიტიკური მნიშვნელობიდან გამომდინარე მხოლოდ ბათუმის მერიის დონეზე არ წყდება და აქ სამართლებრივ ხელწყობებს არიან ჩართული. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით მეჩეთის არაშენების საკითხის შესახებ თამუთა მიქელაძესთან და ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელთან. გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში.